მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფები ტაროს არხზე. ისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები, ყოველდღიური პირდაპირი ჩართვები ხანდახან. ამისათვის საჭიროა, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენტარო. მე ვიცი, რომ ძალიან გიყვართ და ძალიან მოგწონთ ოშო ძენტარო თქვენ. და დღეს გავშლით თქვენთვის ასეთ თემაზე: რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში? ვკითხოთ, რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში? ვინ ხართ თქვენ და როგორი ხართ მისთვის? ვინ და როგორი ხართ მისთვის? რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში? მოდით ნახოთ ჯერ მის ცხოვრებას, როგორ ხედავს ოშო ძენტარო. მის ცხოვრებას როგორ ხედავს? ნახეთ მის ცხოვრებას როგორ ხედავს. რომანტიული პიროვნება, რომელიც ახლა ამჯერად არის შეყვარებული და სავარაუდოდ ის შეყვარებული ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის. თუმცა ეს ურთიერთობა ნელა მიმდინარეობს, ნელა ვითარდება, მაგრამ მაინც კუსნაბიჯით რაღაც ცვლილებებია. ნელ-ნელა წინ მიიწევს ურთიერთგაცნობა, არის ეს თუ რაღაც ურთიერთობის განვითარება, რაღაცა ტრანსფორმაციას განიცდის თქვენი ურთიერთობა, ხან ისე, ხან კონფლიქტურად, ხან პოზიტიურად, უკეთ ერთმანეთის გაცნობაში ხართ სხვადასხვა მიმართულებით. ამ ურთიერთობისთვის არის ეხლა ამ ეტაპზე დიდი სურვილი ორივეს მხრიდან. მოდით ნახოთ, აბა ვინ ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის? საინტერესოა, ხო? აი ამ არკანში არის ინფორმაცია, რომელიც მოგვცემს აი მას, იმ ინფორმაციას, თუ ვინ ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის. ვინ ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის? ამ პიროვნებისთვის თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც გააჩნია ის თვისებები, რომელიც ამ პიროვნებას მოსწონს. თქვენ ხართ ზუსტად ეს ადამიანი: თავისუფლების მოყვარე, მეამბოხე, ცეცხლოვანი ტემპერამენტის და სიმართლის მოყვარე. თქვენ ხართ ეს. მოდით ნახოთ, აბა რა ადამიანი რა ხართ თქვენ მისთვის, მისი ცხოვრებისთვის? მისი ცხოვრებისთვის თქვენ ხართ შთაგონება, ბედნიერება, ყველაფერი ერთად აღებული, სიყვარული, ბედნიერება, შთაგონება, რაც შეიძლება მოიაზრებოდეს აი უმაღლეს გრძნობებთან. აი ნახეთ თქვენთან ის ნახულობს ბედნიერებას. ორივე ხართ ბედნიერები. მოდით ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის, რამდენად არის, როგორ ხედავს ოშო ძენტარო პერსპექტივას. რა არის დამაბრკოლებელი ამ ურთიერთობის, რომ იყოს პერსპექტივა? რა არის დამაბრკოლებელი? ვამნახოთ, შევეკითხოთ, რაშია პრობლემა? რაშია პრობლემა? ტვირთი. ტვირთი ამ ადამიანის ცხოვრებაში, რომელსაც სავარაუდოდ ოჯახი, აი ეს არის მისი ტვირთი. ვამნახოთ, თუ არის პერსპექტივა, რომ ამ პიროვნებამ თავისი ოჯახი მიატოვოს. არა, ოჯახი მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. არაფრის გულისთვის და არავისი გულისთვის ის ოჯახს არ მიატოვებს.
აბა მოდით შევხედოთ ხა თქვენთან ურთიერთობა, როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენთან ურთიერთობას. ეს არის დროებითია ჩემო კარგო ეს ურთიერთობა. მართალია ორივე ძალიან კარგად გრძნობთ თავს და ის განსაკუთრებით ბედნიერი ამ ურთიერთობით, მაგრამ ეს არის დროებითი. ხაინახეთ რამ ხელა ენერგიები ტრიალებს ამ თქვენს ურთიერთობაში. მაგრამ სამაგიეროდ თავის ცოლთან აქვს გაციებული სარეცელი, მაგრამ ნუ ოჯახია რა, ოჯახი ქვია. მოდით ნახოთ პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ძალიან უნდა, ძალიან მისი სურვილია, რომ რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. მაგრამ აცლის ვინმე აბა ნახეთ, აი მიმართულებას აძლევს თავისი ოჯახი, თავისი მეუღლე, რომ ასე კი არა, აი ასე. ასე კი არა და ასე. და თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში მაინტერესებს, თქვენი ადგილი, თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში. იცით, ეს ამ ყველაფერს თქვენ გრძნობთ, რომ მას ოჯახი ჰყავს, რომ ეს თქვენი ურთიერთობა რომ თქვენ სასწორზე დევს, ან გაგრძელდება, ან არა. მაგრამ რაღაც იცით რა არის, იმედით ცხოვრობთ, მაინც იტოვებთ იმედს, რომ შეიძლება ეს ადამიანი თქვენთან იყოს. აი რაღაც ასეთი, აი ნახეთ, იმედს იტოვებთ. და იმისთვისაც ხართ უკვე წინასწარ განწყობილი, რომ შეიძლება ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან გავიდეს. უკვე წინასწარ ყველაფრისთვის მზად ხართ და ცხოვრობთ მხოლოდ დღევანდელი, აი ამ ბედნიერი წუთებით, ამ ბედნიერი დღეებით, რასაც გჩუქნით, აი ეს ურთიერთობა. ხო, აი ესეთი ინფორმაცია, რაღაცა ესეთ პირველი ვარიანტისთვის. და ჩვენ გავშალეთ ოშო ძენტარო ასეთ თემაზე, რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში, ვინ და რა ხართ, ვინ და როგორი ხართ მისთვის. მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი, ასეთი ჩანს პირველი ვარიანტის ინფორმაცია. ხო, ვიღაცას ეს ენიშნებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცას რეზონირდებოდა, ვიღაცას არა. მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენტაროს. რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში, ვინ და როგორი ხართ მისთვის. მეორე ვარიანტი. ნახოთ აბა, გადავხედოთ მის ცხოვრებას. ჯერ ვნახოთ მისი ცხოვრება. როგორ ხედავს ოშო ძენტარო მის ცხოვრებას? ამოვიდა ორი კარტი. მის ცხოვრებას როგორ ხედავს, ნახოთ. შთაგონება, ბედნიერებაში ყოფნა, თავდავიწყებაში ყოფნა. და უფრო მნიშვნელოვანი არის უკანა პლანზე მისთვის, რაც არის აუცილებელი, მისი ცხოვრებისთვის რაც არის უფრო აუცილებელი, ეს არის მისთვის უკან პლანზე. და წინა პლანზე აქვს სიყვარული, ურთიერთობა, ინტიმი. აბა თქვენ მისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ, როგორ ინფორმაცია მოდის, ვიღაცების ინფორმაცია დაიჭირა ტარომ და მაწვდის. ნახეთ როგორ გრძნობს თავს თქვენ როგორ გრძნობთ თავს მის ცხოვრებაში, ნახეთ ბედნიერება. თქვენ როგორ გხედავთ, უბრალოდ თქვენ როგორ გხედავთ, თქვენ გხედავთ აი ასეთ სიხარულის და სიყვარულის მწურვალი ადამიანი. თქვენ ასე აღიქვამთ, თქვენ, რომ თქვენ ხართ აი ასეთი. რამდენად ბედნიერია ეს პიროვნება თქვენთან ერთად, აი ნახეთ რამდენად ბედნიერია. ძალიან ბედნიერია ეს პიროვნება და ვერ აცნობიერებს იმას, რომ შეიძლება ერთხელაც ბაგირი გაწყდეს. იმდენად ბედნიერია. ის არ ფიქრობს ხვალინდელ დღეზე და გაუმარჯოს დღევანდელ დღეს. აი რაღაც აი ასეთი პრინციპით ცხოვრობს, ასეთი დევიზით. რაც დღეს უნდა მოხდეს,
და ნუ იქნება ხვალ, მაგრამ დღეს ხო იქნება. მოდით ვნახოთ აბა. Შემდეგ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ ვნახოთ აბა. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები სხვათაშორის თქვენ ძალიან ბრძენი, ძალიან ჭკვიანი ადამიანი ხართ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ძალიან დიდი გრძნობები გაქვთ ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ თქვენ ჭკუას არ კარგავთ. თქვენ ჭკუას არ კარგავთ. ყველაფერს ძალიან ლოგიკურად აანალიზებთ, ძალიან კარგად ხედავთ, რა ურთიერთობაში ხართ თქვენ და რა პერსპექტივაც აქვს ამ ურთიერთობას. ყველაფერს ძალიან კარგად ხედავთ. მოდით ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის თვითკონტროლი, თვითკონტროლს უწევს ეს ადამიანი თავის თავს, ბედნიერება შემოდის მის ცხოვრებაში, მაგრამ ბოლომდე არ უშვებს, იმიტომ რომ ეს გრძნობს, ეს პიროვნება, რომ ეს არ არის მისი, არ არის, არ ეკუთვნის ეს ბედნიერება მას. რატომ მოდის ასეთი ინფორმაცია? ორივე ინფორმაცია თითქმის იდენტურია ერთმანეთის. რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში? მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ. რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში? ღმერთო შემონახეთ, რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში? ბედნიერია ეს ადამიანი თქვენს ხელში. თქვენთან როცა არის, მის სხვაზე არაფერზე აღარ ფიქრობს და სხვა არავინ არ აინტერესებს. თქვენ ხართ მისი, ასე ვთქვათ, ნარკოტიკიც, ასე ვთქვათ, რაღაცა ძალიან კარგი გამაბრუებელი სასმელი, რაღაცა ძალიან კარგი ისეთი მოსაწევი, ასე ვთქვათ, რომელიც აი სხვა სამყაროში გადაყავს ამ ეს პიროვნება გესმით, რაღაცა თქვენ ისეთ ზეგავლენას ახდენთ მასზე. ვინ და როგორი ხართ მისთვის სასაული პირდაპირ. მისთვის თქვენ ხართ ყველაფერი, ყველანაირი ენერგია, ბედნიერებაც, მრისხანებაც, სიკეთეც, პოზიტივიც, ნეგატივიც, ყველაფერი ხართ მისთვის. სასაული ინფორმაცია მოვიდა ეს მეორეც, ერთმანეთზე მიყოლებით. და აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენი გრძნობები, აი აქა მოვიდა ხო, გეუნებით, ის უფრო ერთგულია თქვენს მიმართ, ვიდრე თქვენ ხართ მის მიმართ გესმით. აი რაღაც აი ესეთი, თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში, მაგრამ თან თითქოს სხვაგან იყურები, თითქოს სხვაგან ხართ რაღაც, აი ის რომ არის მთლიანად თავით ჩაშვებული აი ამ ურთიერთობაში, თქვენ არ ხართ ასე გესმით, თქვენ არ ხართ ასე, თითქოს თქვენ რაღაცა მომენტებში თამაშობთ, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. აბა ნახოთ, ესე იგი, პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების. ნუ ამ პიროვნების მხრიდან ეს იქნებოდა სისულელე, სულელური ნავიჯი, თუ ის იფიქრებს, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. ეს ურთიერთობა არის დროებითი და აი თქვენ რომ იყოთ ერთჯერ ქვეშ, აბა როგორ იქნებოდით? თქვენ რომ იყოთ ერთჯერ ქვეშ. ნახოთ, ცეცხლოვანი ენერგიები დაგწვავდათ ორივეს. ეხლავე გაგიშიფრავთ ამას. თქვენ ხვდებით იშვიათად ერთმანეთს, ნუ იშვიათად როგორ, აი კვირაში ორჯერ მაინც ხვდებით ერთმანეთს და ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ თქვენ გადაიცვათ ორივე გესმით. მაგრამ თუ თქვენ იქნებით სისტემატურად ერთჯერ ქვეშ, მაშინ მოხდება თქვენი გადაცვა. თქვენ შეიძლება ერთმანეთი ვეღარ წაიტანოთ მერე. შეიძლება თქვენ ერთმანეთს გაექცეთ, გესმით, ერთჯერ ქვეშ ცხოვრების პირობებში. ასე რომ თქვენი წვილი არის ისეთი, რომელიც აი ასე იშვიათად უნდა ხვდებოდნენ ერთმანეთს, გესმით, იმისათვის, რომ შეგინარჩუნდეთ აი ეს ლტოლვა, აი ეს გრძნობა, აი ეს სიყვარული. თქვენთვის არ შეიძლება, თქვენს გრძნობას მოკლავს დაოჯახება. სულ ერთჯერ ქვეშ თქვენი ერთმანეთის ყურება მოკლავს ამ გრძნობას. ის ლტოლვა თქვენ აღარ გექნებათ. ხო, აი ასეთი იყო ჩემო კარგებო ეს მეორე ვარიანტი. ნუ რაღაცა სასწაული ინფორმაციები წამოვიდა. აი სასწაული რა. აი ნახეთ, ასე გოდო ადამიანების ინფორმაციები დაიჭირა ტარომ.
ასე გამოიყურება ეს მეორე ვარიანტი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის გთავაზობთ, უბრალოდ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 5995 577 343 5995 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში თუნდაც, გავისაუბროთ და უფრო მეტი ინფორმაცია გაიგეთ პირადად გასაუბრების დროს. ასეთი მომსახურება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა არის ფასიანი. უშუალოდ თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე მოხდება გაშლა ტაროსი და თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ეს ყველაფერი, რაც მინდოდა მეთქვა ტაროს ირგვლივ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭირდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. ნამდვილობებით, დროებით, ღვთისმსახურება ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.